მოკლედ, მოგესალმებით ყველას. სადღაც რამდენიმე წლიანი პაუზის მერე ისევ დაუფიქრდი და გადავწყვიტე, რომ რაღაც ნაწილით მაინც ჩავერთო YouTube. ერთი დღე იმენა ძალიან ცუდ ხასიათზე ვიყავი. გავიღვიძე თუ არა, პირველი რაც მომივიდა აზრად, რომ იმენა აი ჩემ არხს წავშლი სიოტო რა და გავიღვიძე თუ არა, ეგრევე წავშალე ჩემი არხი. დღეს რას ვაპირებთ? დღეს ვაპირებთ, რომ Solo Showdown-ზე ვითამაშოთ და დღეს მინდა აგიქაჩოთ ერთი კაჩი. ახლა მე არ მაქვს ზუსტად გადაწყვეტილი, მაგრამ ვფიქრობ ბაირონი ავქაჩო ან კროუ ავქაჩო. ალბათ უფრო კროუს ავქაჩავ, რადგან ფავერად ზემოთ და არ ვიცი რა, კროუ მაინც ჩემს ყოველდღიური იყო ყოველთვის თამაში. უი, აქ რა ხდება? კროუ არის მოგონი აგე ხო? სად არის? ადორიტო. ადორიტო. კრაშ ჩალიჩობს. მაინც დავჩეკოთ ბუჩქებში მე არ იყოს. სხვათა შორის კროუ ახალი რაღაც ივენტია, ვასაბის ფავერი თუ რაღაც ჯანდაბები, მე გვიან გავიგე ამის შესახებ, იმიტომ ვაფშე არ ვთამაშობ, მე ვთამაშობ. ანუ კროუს ვასაბი ახლა რას ნიშნავს? აი ტყუებს რო ვისვრით და უბრალოდ უკან მიბრუნდება. ნუ ესე თუ ისე გამოსადეგადია, მაგრამ ნუ არც ისე კარგია რა სოლო შოუ, ანუ არ ვიცი სოლო შოუდანში ვაფშე როგორი ბრაულერია კროუ და რა საზიზღარი ბრაულერი. აი, ნუ შევბეროთ ისევ მეორე და ოი. გაჯეცი ცოტა ვერ ვატობა დაიწყო არც ასე და გაჯეცი ცოტა რას ვამბობ, გაჯეცი ვერ ვაჭერ ცოტა ხელს. ანუ იმ ვარიანტში რომ აი თუ დააკვირდები, რა გინდა ბრო? ძალიან ცუდია. რა გავჩეკოთ აქ მაინც ვინმე ხო არ არის, იმიტომ რომ რაღაცა კემპერობდეს და გამოვადეს აქ მაინც ვერ ესმენდი რომ აქ ვინმე ჩემი აი ოპა, დავარ, ოპა გავხსნათ. რა კონკრეტ რაღაც კარგს ვერ ვუდი. მედია ეგრე იქნება, იმიტომ რომ მე თვითონაც მინდა, იმიტომ რომ იმენა ტრასავით. გამშვიდობებით და მალე დავდებ კროუს აკაჩვის ვიდეოს ალბათ დროებით.